მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. გზავნილი სამყაროდან თქვენთვის ის, რაც აუცილებელია რომ იცოდეთ. Რომ ნახოთ. Რა გზავნილია თქვენთვის სამყაროდან? Რა უნდა იცოდეთ? Რას გაფრთხილებთ თქვენ სამყარო? Რომ ნახოთ. Რას გაფრთხილებთ სამყარო? Darchit videos bolomde, miqurat, misminet, sheliba tkventvis iqos es informatsia. Ragats garkol momentshi sheliba zalyan dagjirdet es informatsia da zalyan gamokadget da gagaxsendet mere shemdeg ai es gashla rom ai mashin rom gavige, mashin rom gajghirda es informatsia, ai radros amixta, ai radros rezonirda chemze, itqvit am tsitqebs. Amitom darchit miqurat misminet sheizleba tkventvis iqos es informatsia. Ese igi gzavnili samqarodan tkventvis rats autsilebelia rom itsodet. Gzavnili samqarodan vnakhot aba. Otkhianis qavi. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი უნდა დაფიქრდეს, უნდა გააცნობიეროს თავისი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფება. Ეს არის დაკავშირებული რაღაცა დანაკარგთან, რაღაცა შეიძლება ადამიანი შეეჯახოს რაღაცა პრობლემას, რაღაცა დანაკარგს, რაღაცა წარუმატებლობას გესმით. Აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს ai ragaț problema. Ეს არის მიიღეთ როგორც აი გაფრთხილება სამყაროდან, რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. Არ არის აუცილებელი რომ ყველაზე რეზონირდეს ეს. Რასთან არის დაკავშირებული? Ამოვიდა რვიანი სხვავები. Შეიძლება თქვენ უკვე ამ სიტუაციაში იმყოფებით კიდევაც, რომ იცოდეთ. Არ იცით როგორ მოიქცეთ, რანაბიჯები გადადგათ, რატომ შეაქციეთ ტაძარს ზურგი. Შეიძლება დროებით, მაგრამ ზურგი გაქვთ შექცეული ტაძრის მიმართ. Რაც უარყოფითად მოქმედებს თქვენს ცხოვრებაზე. Ყველაფერზე აბსოლუტურად, როგორც პირად საკითხებში, ასევე ჯანმრთელობის მიმართულებით, ასევე ფინანსური მიმართულებით. Ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ხუთიანის კვერთხები. Ესე იგი, მთელი რიგი უსიამოვნება, რომელიც უნდა იცოდეთ თქვენ, რომ აი ეს გიახლოვდება დღესმით. Შეიძლება რაღაცა ჩანასახში უკვე ეხლავე იგრძნობოდეს ეს, ეხლანდელ დღეებში. Შეიძლება ამას გრძნობდეთ ეხლავე. Შემდეგ ვნახოთ გაგრძელება. Მე არ ვალამაზებ ინფორმაციებს და არ გიხარებთ გულს. Რაც არის, ეს არის. Აი ეს ამოდის. Აქ ჩანს ათიანის ხმლები. Ვიღაცაზე რეზონირდება ეს. Ვიღაცაზე, კონკრეტულ ადამიანზე. Ყველაზე არა. Ეს ძალიან სპეციფიური ინფორმაცია მოდის. Ნახეთ, მინდა გაჩვენოს თუ შავი კარტები. ოთხი კარტი ამოვიღე, ოთხივე შავი კარტი. ხმლები, რაღაც სიტუაციები, რაღაცა გარყევა. Mă gândesc, ეს უნდა იყოს დაკავშირებული რაღაც უფრო ფინანსურ საკითხებთან. Ai ეს არის გზავნილი სამყაროდან თქვენთვის. Ეს არის გამაფრთხილებელი გზავნილი, რომ შეიძლება აი ასე მოხდეს. Ai ნახეთ, რაღაცა დასასრული, რაღაცა მთავრდება. Ეხლა ნახეთ, ეს დასასრული მიიღეთ, კატასტროფად არ მიიღოთ. Სადაც რაღაცა მთავრდება, იქვე იწყება რაღაცა ახალი, ხო? Იმიტომ რომ ჩვენ განვითარებადი განვითარებადი ორგანიზმები ვართ, ასე ვთქვათ. Ჩვენ არ ვნებდებით. Აი, ვთქვათ, რაღაცა დამთავრდა, ხო? გვინდა რომ რაღაცნაირად ფეხზე დავდგეთ, ხო? Ну, თუ ვთქვათ, ადამიანს არა აქვს რაღაცა პრობლემა, ჯანმრთელობის პრობლემა, მაშინ სხვა საკითხია, მაგრამ როცა ადამიანი რაღაც კრახს განიცდით, თუნდაც პირად ურთიერთობაში, თუნდაც ფინანსურად, მერე შემდეგ ის ცდილობს რაღაცნაირად ფეხზე დადგეს, ხო? Აი, აქ ჩანს სწორედ აი ეს სიტუაცია, როცა ადამიანი ფეხზე დადგომას ეცდება. Აბა, ვნახოთ ეს ფეხზე დადგომა. Აქ ჩანს თქვენი მაგიური ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით.
ეხლა ნახეთ რა ხდება. Მე აქ მაინტერესებს აი ეს მაგიური ზეგავლენა საიდან მოდის? Ადამიანების მხრიდან მოდის, როგორც ენერგეტი, როგორც ნეგატიური ენერგია, თუ უბრალოდ მართლა მაგიის ზეგავლენის შქვეში იმყოფებით. Მე მაინტერესებს თქვენი წარსული, აი აქ რამდენიმე არკანით არკანს ამოვიღებ, თქვენი წარსული მაინტერესებს. Ესე იგი, აქ ჩანს თქვენს წარსულში, ეს არის ცხრიანის მონეტები. Ну, თქვენი კი ბატონო მარტოობა ჩანს, მაგრამ ფინანსურად ძლიერი ხართ. Შემდეგ აქ ჩანს კაროლის ჯვარი, ანუ ეს არის კვერთხების მეფე, თქვენ საკმაოდ ძლიერად გრძნობდით თავს ფინანსურად. Არ არის გამურიცხული, რომ ყავდათ პარტნიორი მამაკაცი, ეს უკვე მეორე მნიშვნელობას ვამობ. Ან ერთი რეზონირდება, ან მეორე. Იმიტომ რომ ეს ზოგ შემთხვევაში როგორც ფინანსები ისე იშიფრება ეს არგანი, ან როგორც საყვარელი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. Რომელიც რეზონირდება, ისე მიიღეთ. Შეიძლება ის იყოს საყვარელი მამაკაცი საყვარელი სტატუსით, გესმით? Თქვენი ფინანსური მდგომარეობა ჩანს, გაძლიერებული ხართ ფინანსურად, მაგრამ მარტო გრძნობთ თავს, გესმით? Არის მამაკაცი, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად მარტო გრძნობთ თავს. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Თქვენ რაღაცნაირად იმედი გაქვთ ამ მამაკაცთან ერთად რაღაცა თქვენი ცხოვრების გაგრძელებას, ერთად ყოფნას. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ამას ვამბობ მე თქვენს წარსულს ვეხები. Ეს არის ორიანის კვერთხები. Როცა ადამიანი იყურება გზისკენ, რაღაცა იმედებს სახავს, რაღაცა გეგმები აქვს და სავარაუდოდ ეს მამაკაცი, აი ეს, კიდევ გეუბნებით, აქ შეიძლება გაიშიფროს ეს კარტი ორნაირად. შეიძლება ფინანსურ მდგომარეობაზე მიუთითებდეს ეს ოთხი არკანი. Აი ეს ოთხი არკანი, თქვენ იმედი გაქვთ რაღაცა ფინანსური კეთილდღეობის და ასე და ასე შემდეგ, ხო? Და შემდეგ ჩანს ორიანის კვერთხები, გზისკენ იყურებით. Აი ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ შეიძლება ვიღაცაზე ასეთი ინფორმაცია რეზონირდეს. Შეიძლება გზისკენ იყურებოდეთ და ემიგრაციაში წასვლას ფიქრობდეთ, რომ აი თქვენი ფინანსური მდგომარეობა უფრო ამოქაჩოთ. Აი ესეც შეიძლება წავიკითხოთ ჩვენ ეს ინფორმაცია. Შემდეგ ახლა რა ხდება? Შემდეგ ხდება ის, რაც ხდება, ანუ აწმყოვ ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. Აწმყოვ ნახოთ. ორიანის მონეტები თქვენ ახლა ხედავთ კარტი, რომ რაღაცნაირად თითქოს მიყვებით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას. Არაფრის შეცვლა არ გინდათ, ნუ კმაყოფილი ხართ დღეს, აი ამ ყოფით როგორც ხართ. Აბა ვნახოთ კიდევ რა ჩანს. ექვსიანის მონეტები, ეს არის მადლი. ფინანსური თვალსაზრისით თქვენ კარგად გამოიყურებით ფინანსურად. Აბა ვნახოთ პირადი საკითხები როგორ არის თქვენი პირადი საკითხები. ხუთიანის თასები, აი პირადულ საკითხებში რა ვქნა, როგორ გაგიხაროთ გული, როცა აქ არ არის ისეთი ინფორმაცია, რომ თქვენ გაგეხარდეთ. Პირად საკითხებში ჩანს მიტოვების ამბავი, რომ თქვენი პარტნიორი გადის აი ამ სივრციდან, ამ სიყვარულის სივრციდან. თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ ადამიანის მიმართ. თქვენი გრძნობები ჩანს აი ასეთი უმაღლეს დონეზე, გიყვართ ეს პიროვნება და არ გინდათ მისი დაკარგვა. თქვენ განცდებში ხართ, კი ბატონო, ჩანს. შემდეგ ახლა ჩანს ის, რაც თავიდან ვთქვით, ეს არის უკვე მომავალი, ანუ რაც უნდა იცოდეთ სამყარო, ესე იგი გზავნილი სამყაროდან თქვენთვის, ეს აუცილებელია რომ იცოდეთ. ესე იგი რა უნდა იცოდეთ? Აქ ჩანს თქვენი, ესე იგი ოთხიანის კვერთხები, ეს არის, ანუ ოთხიანის ყვავი, ეს ჩანს თქვენი დათრგუნულობა, თქვენი ემოცია, თქვენი ცოტა იყოს დეპრესია, აი ამ საკითხთან დაკავშირებით. თორე ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს. ყოველ შემთხვევაში, ნუ ძალიან დიდარი ზარ ხართ, მაგრამ რაც თქვენ გეყოფათ, იმდენი გაქვთ. შემდეგ, ესე იგი, რა მოდის სამყაროდან და რა გზავნილია სამყაროდან?
კიდევ გიმეორებთ სულ თავიდან რაც დავიწყე, აი ეს არის. თქვენი განცდები ჩანს არისით როგორ მოიქცეთ, ხუთიანის კვერთხები უსიამოვნების თაობაზე, რაღაც დაძაბულობა ჩანს თქვენს ცხოვრებაში და შემდეგ ჩანს აი თქვენ მაგიური ზეგავლენის ქვეშ. Anu manipulireba xteba tkveni ragats ai am situatsiebis mier tkven zegavlenis kvesh imqopebit ai am emotsiebis mier gesmit da gitsneldebat ai akedan tavis dagtseva aba vnakhot kidev shevkhedot es aris kvertkhebis paji tkvens gverdit esegi es emotsiebi qvelaperi dagavshirebulia კვერთხების პარტთან ეს არის ადამიანი რომელთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა თუ გქონდათ აი ესეთნაირად ან შეიძლება წარსულში მოიაზრება ეს პიროვნება ან შეიძლება ეხლა გაქვთ თქვენ ურთიერთობა ახალგაზრდა შეუმდგარი პიროვნება რომელიც გეტყვით რომ ესე იგი ადვილად შეიძლება, ადვილად შეიძლება, ნუ რაღაცა პერიოდი არის ერთგული, მაგრამ შეიძლება მერე საერთოდ იცვალოს ხასიათი, შეიცვალოს რაღაცა პირი, ასე ვთქვათ და სხვისკენ გაიხედოს. ნახოთ მისი გრძნობები ახლა თქვენს მიმართ, ნახოთ რაც უნდა იცოდეთ თქვენ. ეს არის ცხრიანის თასები. ეს ადამიანი კმაყოფილი იყო თუ არის, აბა ნახოთ, ახლა არის, აბა ნახოთ შევეკითხოთ. Რვიანის კვერთხები ამოდის, რვიანის კვერთხები, დიახ, ესე იგი, ეს ადამიანი ძალიან კარგად გრძნობდა თავს თქვენთან, მაგრამ ეხლა გაჩერებულია ეს ურთიერთობა. გაჩერებულია. Აბა ვნახოთ კიდევ რა გზავნილი აქვს სამყაროს თქვენთვის. ნახოთ. Რა გზავნილი აქვს სამყაროს თქვენთვის. Მომავლიდან ჩანს პიროვნება, ეს უკვე სერიოზული პიროვნება ჩანს. თქვენს მიმართ გრძნობებით. Snobebit, magram, ai rom githrat ro endet metki da daijeret metki misi, ai arget uit, imitom rom, es pironeba, aris emotsiuri pironeba, ragat zalien iseti gznobiare pironeba, sheileba ert utsi zalien gauskdes siqvarulis bushti tkvens mimart, magram ragat erti qviris mere chatskhres, gesmit, amitom ar girchevt rom maizamaits daijerot am pironebis gznobebis. Aba კიდევ ვნახოთ რა გზავნილი აქვს სამყაროს თქვენთვის. Ეს არის ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები არის ასეთი სიტუაცია, სწორედ აი ამ მამაკაცთან დაკავშირებით. Თქვენი უნდობლობა, რომელიც ძალიან ლოგიკურად გაგიჩნდათ თქვენ ეს რაღაცა კომპლექსი, უნდობლობის კომპლექსი მამაკაცის მიმართ, ზოგადად მამაკაცის მიმართ. Იმიტომ რომ წარე გამოცდილების გამო წარე გამოცდილებიდან გამომდინარე. Და თქვენ გინდათ რომ გადადგათ ნაბიჯი, მაგრამ რაღაცა გაფერხებთ. Და ძალიანაც კარგი. თქვენ რომ რაღაცა გაფერხებთ. Ეს ადამიანი თქვენს მიმართ დააცადეთ ჯერ მისი გრძნობების სერიოზულობა რამდენად ძლიერია. Მე ვფიქრობ რომ არ არის ძლიერი და ეს არის დროებითი. Ნუ თქვენც უნდა დაინახოთ ეს და დარწმუნდეთ, ხო? Aba vnakhot tkveni momavlis perspektiva saertot rogor khedavs samqaro amas pirat sakitkhebshi mainteresebs tkveni momavlis perspektiva nu eksiani tasebi amovde eksianis gulebi romantiuli momavali vnakhot tkveni grznobebi ki batonu ak chans 7-ianis monetebi 7-ianis monetebi es aris itsit rogori ragatsa თქვენი გულდაწყვეტილობა ჩანს, აი რაღაც აი ამ რომანტიულ სფეროსთან დაკავშირებით. Არახართ კმაყოფილი გესმით, რასაც თქვენ ღებულობთ აი ამ რომანტიული, აი ამ თქვენ პირადი საკითხებიდან. Არახართ კმაყოფილი. Აი როიტყვენ ბედნიერებისთვის რაღაცა სხვა გჭირდებათ. გესმით? Და აი ეს სხვა, ეს ბედნიერება არ ჩანს და აი აქედან გამომდინარე ჩანს თქვენი დაღვრემილობა, თქვენი ფიქრი, მაგრამ არა დეპრესია. Ну, რაღაცა გულის წყვეტასავით ჩანს, რომ რაღაცნაირად შეიძლება თქვათ კიდევაც, რომ აი მე არ მიმართლებს, მაგრამ ნახეთ, არასოდეს აი ეს არ მიმართლებს არ თქვათ. Იმიტომ რომ ყოველი ჩვენი სიტყვა არის აფირმაცია. Ყოველ ჩვენ სიტყვას უნდა დავუფიქრდეთ, რას ვაგზავნით სამყაროში. Იმიტომ რომ სიტყვას აქვს ენერგია.
გესმით? Რასაც ჩვენ გავაგზავნით, რა სიტყვას აქვს ენერგია, რა ენერგიასაც გზავნით ჩვენ სამყაროში, იმას ვიმკით, იმას ვიბრუნებს სამყარო. Ამიტომ არასოდეს არ თქვათ, რომ არ გიმართლებთ. Პირიქით, შეცვალეთ ეს ფორმულირება ამ სიტყვების. Პირიქით, მიმართლებს, მიმართლებს, მამაკაცთან მიმართლებს. Ჩემ ცხოვრებაში ეს სერიოზული მამაკაცი გამოჩნდება, ვეყვარები, არ მიმატოვებს, ჩემი ერთგული იქნება, გესმით? Აი ჩამოწერეთ ეს აფირმაციები, ჩამოწერეთ ეს სიტყვები, რომლებიც აი ამ ენერგეტიკულ მუხტს შეიცავს, გესმით? Და თქვენთვის იმუშავებს. თქვენთვის იმუშავებს, რა ენერგიასაც ჩადებთ, ხო? Აი როგორც კოდი, როგორც პროგრამა თქვენი მომავლისთვის. Აი ისე იმუშავებს აი სიტყვები. Ხო, შემდეგ ესე იგი, თქვენი ფიქრები ჩანს, რომ რატო არ მიმართლებს ისა, ესა. Მოდით აბა შევხედოთ ერთი. Ავიღებ მეორე დასტას, დასტა წითელი და შავი ბრილიანტები. Ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Მოვიშველიოთ ეს დასტაც სამყაროს გზავნილი თქვენთვის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. Აბა ვნახოთ. Სამყაროს გზავნილი თქვენთვის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. Ვნახოთ, რა გზავნილი აქვს. Რა გზავნილი აქვს თქვენთვის? Ნუ ფინანსურად გიმართლებს, რაც მართალია, მართალია, ფინანსურად გიმართლებთ. Აი, ვისაც აინტერესებს ახლა, ვისაც ფინანსური მხარე აინტერესებს, შეგიძლიათ დაასკრინოთ და ეს რამდენსაც ეს არკანი. Არკანი არის რა, იცით, რას ნიშნავს? Არკანი არის ეს საიდუმლო. Საიდუმლო ინფორმაცია, პროგრამა. Თითოეული არკანი შეიცავს პროგრამას, უნიკალურ პროგრამას. Აი ეს მაგალითად შეიცავს ეს არკანი ფინანსურ უზრუნველყოფას, სიმდიდრეს, სიუხვეს, გესმით? Სიუხვეს დასკრინეთ, შეინახეთ, ვისაც აინტერესებს ეს სიუხვე, ფინანსური სიუხვე. Ხო, არ არის გამორიცხული რომ დაუშვათ ლატარის ბილეთი რომ იყიდოთ და მოიგოთ. გესმით? ესეც არ არის გამორიცხული, ვისაც ექნება აი ეს არკანი დასკრინული და შენახული. დიდი ალბათობა იქნება რომ მოიგოს აი რაღაც ლატარიაში. რაღაცა მოიგოს. Შემდეგ სამყაროდან კიდევ რა გზავნილი აქვს? რა გზავნილი გაქვთ? აბა თქვენ სამყაროდან ნახოთ აბა. Ცხრიანის თასები, ცხრიანის გულები. ეს არის სურვილის ასრულება. ნახეთ, ეს არის სურვილის ასრულება. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, უნიკალური ინფორმაცია, ძალიან კარგი შეგრძნებებით, შეყვარებულები, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, ლტოლვა, საჩუქრები. Აგრეთვე არ არის გამორიცხული რომ იყოს ნიშნობაც, ფლირტი და ასე შემდეგ. Აი ამდენი რამე მოიაზრება აი ამ არკანის ინფორმაციაში. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ესეთნაირი. Ხო. Აი ესეთი იყო ჩვენი. Რაც კიდე რამე გითხრათ, მოდით ვნახოთ, აბა კიდევ შევეკითხოთ, კი ბატონო, კიდევ შევეკითხოთ, რა გზავნილი აქვს სამყაროს თქვენთვის, აბა ვნახოთ, ვნახოთ აბა ზოგადად, ზოგადად მომავლიდან რა გზავნილი აქვს თქვენთვის სამყაროს. Აი ნახეთ რა მოვიდა. ეს ამოვიდა პაჟის კვერთხები. ეს არის ადამიანი, მეგობარი. Რუსებს აქვს ესეთი ნათქვამი: "Не имей 100 рублей, а имей 100 друзей". Ано, უნდა იზრუნოთ თქვენ, რომ მეგობრები ყავდეთ, ჩემო კარგებო, გესმით? Კარგ მეგობარს არაფერი არ სჯობს. Კარგი მეგობარი გიდგათ გვერდით ყველგან, ყოველთვის, ხო? Აი, როცა რაღაცის თქმა დაგჭირდებათ, მოგისმენთ კარგი მეგობარი. Როცა რაღაცის გამხელა დაგჭირდებათ, მოგისმენთ კარგი მეგობარი. Აი, აქ ჩანს თქვენ მომავლიდან კარგი მეგობარი. Мамакацის სახით შეიძლება ეს იყოს შეყვარებულიც. Არ არის გამორიცხული. Ეს არის პატიოსანი ადამიანი, რომელიც დაგიდგებათ გვერდით. აი ესეთი გზავნილი აქვს სამყაროს თქვენთვის. Ძალიან კარგი გზავნილი აქვს, მინდა გითხრათ. Ძალიან კარგი. Აი ნახეთ. Აი ესეთი არკანი, ესეთი სამი არკანი ამოვიდა. Სიუხვე, ფინანსური სიუხვე,
romantiuli bedniereba, intimuri კავშირი ადამიანთან, ტოლვა, სიყვარული, აგრეთვე არ არის გამორიცხული, რომ ჯურის ერაც იყოს და აგრეთვე შეიძლება მოიაზრებოდეს აი ამ თქვენს მეორე ნახევარში, აი ეს პიროვნება შეიძლება მოიაზრებოდეს. პატიოსანი, ერთგული ადამიანი, რომელსაც თავისუფლად შეგიძლიათ დაეხმაროთ, რომელსაც შეგიძლიათ მოусმინოთ და გაიზიაროთ მისი აზრი, იმიტომ რომ ეს უბრალოდ არ გიღალატებთ. Ai informația cu tkventvis samqaros. Kho, mets kmaqopili var am informatsiit, imitom rom gznop rom gagekhardat. Da es ari chemtvis zalyan kargi. Mets kmaqopili var. Zalyan rtuli, rtuli gza chanda konkretuli adamianis, nu ratsavaria momavlidan kargi informatsia modis, kargi gzavnilebi modis tkventvis. Ese იგი ეს იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ქონდეს რწმენა, ქონდეს იმედი, ჩამოვწეროთ ფურცელზე აფირმაციები და კიდევ გიმეორებთ, ყოველი ჩვენი გაგზავნილი სიტყვა სამყაროში ეს არის ენერგეტიკული გზავნილი, მოდით ასე ვთქვათ, რაც ჩვენ გვინდა, რაც ჩვენ გვინდა, თუნდაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, თუნდაც ფინანსებთან დაკავშირებით, თუნდაც საყვარელ ადამიანთან დაკავშირებით, მის შემურიგებასთან დაკავშირებით, ჩვენი სურვილები უნდა ვამცნოთ სამყაროს, ჩამოწერეთ რაც გნებავთ, ხო? Ჩამოწერეთ რაც გნებავთ და იმეორეთ დღეში რამდენჯერმე, წაიკითხეთ რამდენჯერმე, მთელი გულით და სულით. Და აგრეთვე მადლობაც გადაუხადეთ სამყაროს, რომ გისმენთ, რომ გისრულებთ სურვილებს და ასე და ასე შემდეგ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია. Როგორც აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Igive informația წერია ვიდეოს ქვემოთაც. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობა და ბედნიერება, როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსურად, ჯანმრთელობის მიმართულებით და ყველა მიმართულებით. Და ეს სამყაროს თქვენთვის ყოველთვის ქონოდეს ძალიან ისეთი ბედნიერი გზავნილები. Მომავალ შეხვედრამდე.